მოგესალმებით, დადგა სამშაბათის საღამოს 8:30, გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად ყველას რაღაცა ძალიან დიდი ტკივილი გამოვთქვა, ჩვენი ეკლესიის უღირსეულესი წევრი დაგვაკლდა ჩვენ დღეს ამ ქვეყნად, მაგრამ ზეცაში აუცილებლად შეემატა ზუსტად ვიცი ეს ადამიანი, მამა იოანე ჯიშკარიანი, არქიმანდრიტი, რომელიც მლეთაში იყო, რავი, ბევრ ტაძარში იყო, რავი, ბავშვთა სახლები ქონდა, რაღაცა სასწაულ დიდ ღვაწლს ეწეოდა ჩვენი ეკლესიის წინაშე და ამისათვის ძალიან ბევრი ტკივილი, ყველაფერი გადაიტანა, ბევრი ცილის წამება, ბევრი, რა ვიცი, აი ძალიან ბევრი დიდი ჯვარცმით იცხოვრა ამ ადამიანმა და ეს ადამიანი იყო ჩვენი, რა ვიცი, თუ ვინმე შეიძლება მაგალითად და მისაბაძად მიიჩნიო, ეს ადამიანი იყო ჩემთვის და რა ვიცი, მის სულის დიდება იყოს და შეგვეწიოს იქიდან და მოიხსენიეთ თქვენც თუ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული მამაოს ქართული ეკლესიისათვის და ბევრი ადამიანი ყავს ძალიან გამოყვანილი და გადარჩენილი და მადლობა მამაოს, რომ იმისათვის რომ იყო და აუცილებლად იმ კვირაში მე აუცილებლად გავაკეთებ გადაცემას ოთხშაბათს მამა იოანეს შესახებ და მის ახლობლებს და მის სულიერ შვილებს მოვიწვევ და ის ადამიანები უფრო მეც ისაუბრებენ მამაოზე და ბევრ გადაცემას გავაკეთებ კიდე, იმიტომ რომ ეს ადამიანი არ უნდა დაიკარგოს, პირიქით მისი ღვაწლი უნდა წამოვწიოთ სულ წინ, რათა იყო ყველაზე სამაგალითო ერთ-ერთი და ძალიან გული მწყდება, რომ ესეთი ადამიანები მიდიან ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ ძალიან სუსტდება ჩვენი ისა ამით ირგვლივ მყოფი ადამიანები და მაგიტომ ძალიან გვეხმარებოდა და გვაძლიერებდა პირველ რიგში და მამაოს მადლობა მისი ცხოვრებისათვის, რომ ჩვენთან ესე.